ჩემი ოქროს პანდორა ბიჟუტერიას დაემსგავსა, სასტიკად გასჩავდა, აღარც ბზინვარება, აღარც სიბრჭყვიალე და ძალიან მოწყენილად გამოიყურება. Გამოვიყენებ მე ახლა ორ პროდუქტს, ეს არის მისტიკის, მისტიკური ჯადოსნური ფხვნილი, რომელიც არის ნატურალური, არანაირი ქიმია, არანაირი მავნებლობა და რა თქმა უნდა, შუშებისა და სარკეების საპრიალებელი ტილო, რომელიც იდეალურია ოქროს, ვერცხლის და ძვირფასეულობის გასაპრიალებლად. მოდი ვნახოთ, რა შედეგს მივიღებთ. არა მაინც რა დღეშია ჩემი პანდორა, ალბათ წლებია არ გაწმენდილა. დავაყაროთ ერთი სუფრის კოვზი და კიდევ მეტი, იმიტომ რომ ძალიან შავია. დავასხათ დუღარე წყალი ისე რომ კარგად დაიფაროს და დაიწყება დუღილის პროცესი. დაიწყო და რა დაიწყო? ეხლა ნახეთ, ამას ვიღებ და ხელსახოთზე ვასხავ. შეხედეთ, ამას უყურეთ, ამ სიბინძურეს შეხედეთ, მწვანე, შავი, რავი, ყველაფერი ამოაცალა. ამას უყურეთ, ხალხო, 5 წუთი არ გასულა, ჯერ 15 კი არა და მოაქვს და მოაქვს ტალახები. მოკლედ დრო ამოვიღოთ, მაგრამ მანამდე ამას შეხედეთ. უხარისხო ოქროსფრად შეღებილი კოვზი, რომელსაც გასძვრა ფერი. ახლა გავრეცხოთ გრინვეის საპნით ჩვენი პანდორა და ვნახოთ შედეგი. გავრეცხოთ კარგად, გავაპრიალოთ mini სტილოთ და მე მგონი ასეთი ბრჭყვიალა რომ ვიყიდე მაშინაც არ იყო. ხალხო, ამას შეხედეთ, ამას უყურეთ. სასწაული შედეგი, აი სასწაული, შოკი შედეგი და აი ასეთ შედეგს დებს ნებისმიერ ძვირფასეულობაზე, ვერცხლზე, ოქროზე, გამწოვის ბადეებზე, რაზეც კი ჭუჭყი არსებობს, ტასაცმელებზე, სარიცხვის მანქანის ბარაბანში შეყარეთ, ტასაცმელს გამოიღებთ, გაქათქათებულს, გათეთრებულს, ამას უყურეთ, ხალხო. სასწაული შედეგია, ნახეთ, რას ბრდღვიალებს, ნახეთ. ბრავო და ბრავო. ნაკრების ფასი თავის მისტიკის ფხვნილთან, საპრიალებელ ტილოსთან და თავის საპონთან ერთად 40 ლარი. ხო, ტილოზე კი იცით რომ სასწაულმოქმედი ტილოა, მარტო კი არ აპრიალებს, არამედ მინებს, სარკებს, ყველაფერს წმენს, ყოველგვარი გამშრალების გარეშე, მის სხვა მოსხმის და დამატებითი ხსნარების გარეშე, არტოვებს, ბუწუწებს, ზოლებს და ნუ მოკლედ ძალიან მაგარია. ასე რომ ერთი შენაძენით გექნებათ ძალიან ბევრი ფუნქციის მატარებელი ნივთების სახში გრინვე.